კვარა გაიტანს. კაი ბიჭები. აი. ერნესტო პელეგრინი გარდაიცვალა წარსულში ამ გუნდის პრეზიდენტის უარდებად მის წინ. რა ანგარიში? 3-2 ან 2-1 მგონია. კვარა გაიტანს გოლს? არა მგონია. ხო, ვიცი, ისა ქართველები ვართ და კვარას კი ვართ. თოყოთ ეს ფინალია, რაღაცა ძნელია რა. ესე კი იოლი კი არა რომ გაუტანოს რაღაცა პატარა გუნდ ბავშვების გუნდს. და რო გაიტანოს ხო მაგარი იქნება. მაგარი იქნება. მაგრად ძნელია. კიდევ ერთხელ თავის კარიერაში. და მაშინ სხვათა შორის ფინალი გაიმართა გერმანიაში, ხო? ო, გზას გაგიწია. ძალე? ალექსანდრე შორის.